კაი, დოუშვათ ახლა შევედი აგერ. დოუშვათ კი არა, აქანა უნდა შევიდი ასეა, მერე ვტკეცაო ამას. დედა ბიჭო აღარ მამა! ხო. მოდი მამა ერთი წამი რა მიშველე მამა გენაცვალოს ჩემი რა მამა რა. იმედი მამა შეგადი ახლა გადამარიცხი იმედი მაგაცთან მაბული. მამა, ამ ტელეფონის ყიდვას ერთი ელექტროხერხი რო გეყიდა არ ჯობდა? აი ელექტროხერხი მეყიდა ბიჭო, რას ლაპარაკობ? მე ცხრა სართულზე ვცხოვრობ, რას მინდა ელექტროხერხი რაში გამევიყენე? ის ამას იყენებ? გამოყენება ქვია ხა რასაც შენ შოვ? ე ბიჭო, რა იყო, რაც ხა ერთხელ მე მეხმარე, ჩამარიცხიე ბიჭო, შემეშალა იმ დღეს და მანზორიას ურიცხავდი ასლას და გენადიასთან გადამერიცხა ბიჭო. გენადია რომელი ლოთი როა, ორი პარასკევი რო აქვს დარჩენილი. ხო, ე ჩვენ. მე რა გინდა, კაი საქმე მოგილევია. არ გამოართვა ის ფული და გასვენების ფული გექნება წინასწარ გადარიცხვი. ე, აჩები ბიჭო, მომეცი, აგერ, მომეცი, რა. აი რა და მომეცი, აგერ. მამა, რო იცოდე შენ, გეტყვი ახლა, გადმოვწერე TikTok-ი გუშინ, შევქმენი აკაუნთი და აწინახე შენ რო დევიპყრობ ინტერნეტ სივრცეს. აუ, შენი ტიკტოკერობა მაკლია ახლა კიდე რა. ისე 100 ლარი მე სჭირდება ხვალ და მომეცი საღამოს რა. აბა მამა, მაშინ მითხარი, შენ გირჩევნია 100 ლარი მოგცე თუ ჯობია გავაორმაგო და სხვას მივცე? აუ, ეგი წოუღია TikTok-ს, კაროჩე რა, რა. აი ბიჭო. რა შეხედი ერთ მანახე რა აკაუნთი შეხედე. შეხედე მამა, მოდი აგერ შეხედე TikTok-ი. დააკვირდი კაზანოვა 1973. შეხედე შევქმენი გუშინ მამა ვიდეო დავგედევიღე, ტკეცე დავდე ეგრევე გავარდა ფოქიუზე. ფორიუზე. ხო, ფორიუზე გავარდა. ესე იგი მამა გატენილი მაქვს იდეები თავი. ვაფშე მაგარი მე ვიფიქრე შენ სიცოცხლეს ვიცავ. ვაფშე შევქმნათ ახლა მამა სამოგზაურო კონტენტი. წევიდეთ და ასე სხვადასხვა ადგილებიდან. გედევიღოთ ვიდეოები და ვტკეცოთ იმაზე, რა ქვია და რა აზრია? მაგარი აზრია. ისე შენ უთო თუ გამორთი ამ დილას ნამდვილად. გამორთი, აბა რა ვქენი? მე მგონია გამორთი. იმედია, თუ არა სხვადასხვა ადგილებიდან ჩართვა მართლა ქემოგვიწევს. ხან ალთას ვიქნებით, ხან პალთას. ხო, იცინე მამა შენ, იცინე და მაცალებად არა ხარ ტკეცო შეირთოს მონეტიზაცია. ხო და წისქვილ კომბინატის მაგივრად YouTube რო ჩამირიცხავს ფულს, ე ასე დაგიქრევ მამა ხელს მერე. მამა გაჩერდი ერთი წუთი რა ის ინფლუენსერობა გინდა, ნუ გადამრევ ბიჭო. საერთოდ არ გესმის თანამედროვე ტექნოლოგიები, მამა. საჭმლის გამოძახებაზე მეტად გაკეთება გიადვილდება. კაცი ჩოთქით უფრო მარტივად ანგარიშობ, ვიდრე კალკულატორით და შენ გინდა ინფლუენსერობა? ეცადე, მამა, მოდი ერთი ვიდეო გადავიღოთ რა. მოიცა? ერთი წუთი. რა ვიდეოს იღებ, გამაგებიე. გოგო, 10-დან 10-ია, მაგრამ პირველ პაემაზე ოსტრი მეიტყო. ეტა რა გავაკეთო, ჩაწიე მაგ კამერა, მამა, არ მინდა, რა იქნება, არ შენ გადაიღე, თუ რამის გადაღება გინდა, მე და მანევე გავი. რა გინდა, მე არ გინდა და ნუ გინდა. მაცალე ჩემთვის გადევიღებ რა. მე იცავთ კეცო. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო გამომწერებო, მოკლედ შემოდი მამა, თუ გინდა, კაცი. მოკლედ ჩვენი დღევანდელი ვლოგი ეხება ფინანსურ სტაბილურობას. ახლა იცით რომ უამრავი ხერხი არსებობს ფულის შოვნის, მაგრამ მე მინდა ჩემი პირადი გამოცდილება გაგიზიაროთ და გასწავლოთ ყველაზე მარტივი ხერხები ამა თუ იმ გზით როგორ უნდა. აუ მამა! მიდი მამა მიშველე რა გამიზიარე ინტერნეტი მამა გეხვეწები რა მიზდება ტელეფონი ვერ გაგიზიარე. რა იყო ბიჭო რა იყო ასე ტელეფონი პატრონს გავდეს მე მსგავსი არ მინახია ბიჭო. მაინც გამომატნია რაც ხარ ჩემთან მაინც რა გინდოდა ბიჭო როდის გინახივარ დამჯდარი და ფეხი ფეხზე გადადებული გამაგებიე. აუ კაი არ მინდა მამა შენთან გამადი წამოვდი ეხლა რომელიც დედა ერთ საათში მამა ლაივი მეწყება მამი. აუ მე ვიდე სახლში Wi-Fi ჩავრთავ დავჯდები თუ არა მე თუ არ ვიქენი მამა იგინა მაინც დაждდებიან იგენი მიშველე. რას დაждდებიან აბა რა ბიჭო წამოდი ერთმა მაქციე ხო რა მე ისა ბიჭო იგი დამჩა. რა ქვია? სელფის ჯოხი, სადაც აგანა ხო დავდები წეხ. სად წევიდა ბიჭო დედა და მამა შენ ხო არ აგიღია სელფი? არა, არა. აბა ვინე იყო ბიჭო? აუ ვიღაცა ჰეითერი მეიპარავდა მამა მაგის დედას და ახლა მე.